ისრაელი, ღვთის ხალხი. რას ამბობს დღეს წმინდა წერილი? როდესაც ვისმენთ ფრაზას ისრაელი არის ღვთის ხალხი, ბევრს ჩვენგანს გვიჩნდება შეგრძნება, რომ ეს მარადიული, უცვლელი სტატუსია. მაგრამ ასე არის თუ ისე? შეინარჩუნა ისრაელმა ღვთის ხალხის სტატუსი? თუ ახალმა აღთქმამ ეს სურათი რადიკალურად შეცვალა? მოდით, პასუხი ვეძებოთ წმინდა წერილში. ძველ აღთქმაში ღმერთი ხალხს ირჩევს აბრაამის გზით. დაბადების წიგნში მასთან დებს აღთქმას, ხპირდება მრავალრიცხოვან შთამომავლობას, მიწას და ყველა ხალხის კურთხევას მისი თესლის მეშვეობით. დაბადება 12, 1-3, 17, 1-8. ეს აღთქმა ხსნის დიდი გეგმის ნაწილია. ისრაელის მეშვეობით ღმერთი გამოეცხადება სამყაროს. მოგვიანებით სინაზე, მოსეს მეშვეობით, ღმერთი მთელ ხალხთან დებს ახალ შეთანხმებას. ისრაელი იღებს სჯულს და განსაკუთრებულ მოწოდებას. თქვენ ჩემთვის მღვდლებთა სამეფო და წმინდა ხალხი იქნებით. გამოსვლა 19:5-6. ეს განმიჯნობაა ღვთის სამსახურისთვის, მოწმობისთვის ხალხებს შორის. თუმცა ეს სტატუსი პირდაპირ კავშირშია მორჩილებასთან. აღთქმა ყოველთვის პასუხისმგებლობასაც გულისხმობს. ისრაელმა კი არაერთხელ დაარღვია ეს შეთანხმება. კერპთა ყვანისმცემლობა, უსამართლობა, განდგომა. წინასწარმმართველები ესაია, იერემია, იეზეკიელი განუწყვეტლივს ამხელდნენ ხალხს და გაფრთხილებდნენ შედეგებზე. ეს შედეგებიც დადგა: იერუსალიმის დანგრევა, ბაბილონური ტყვევა. მაგრამ ღმერთმა სვაემუ ხალხს უიმედობაში არ მიატოვა. ონ აღთქმუა ახალი შეთანხმება. აჰა, მოდის დრო, ამბობს უფალი, როდესაც ვდებ ახალ შეთანხმებას ისრაელის სახლთან. ვათავსებ ჩემს სჯულს მათ გულებში და ვწერ მას მათ გულებზე. იერემია 31:34. ახალი აღთქმა. ვინ ეკუთვნის ღვთის ხალხს? ახალ აღთქმაში მოდის იესო ქრისტე, მესია. ის ამბობს, მე მოვედი მხოლოდ ისრაელის სახლის დაკარგული ცხვრებისთვის. მაგრამ რელიგიური ლიდერები და ხალხის დიდი ნაწილი მას უარყოფს. მოვიდა თავისიანებთან და მაგრამ თავისიანებმა არ მიიღეს. ჯვარცმის, აღდგომის და ამაღლების შემდეგ იწყება ახალი ეპოქა. მოციქული პავლე განმართავს, ღვთის ხალხზე კუთვნილება ახლა განისაზღვრება არა ხორციელი წარმოშობით, არამედ რწმენით. რადგანაც ყველა ისრაელიდან არ არიან ისრაელელები. არა სისხლით, არამედ მესიაზე რწმენით ხდება ადამიანი ღვთის ხალხის ნაწილი. პავლე იყენებს ზეთისხილის ხის სახეს. ზოგი ბუნებრივი ტოტი, ებრაელები, გაწყდა ურწმუნოების გამო, ხოლო გარეული ტოტები, წარმართები შეიხსნა რწმენის გზით. მაგრამ ღმერთი შეუძლია გაწყვეტილი ტოტების კვლავ შეხსნა. ამ ყველაფრიდან წამოიჭრება მთავარი კითხვა. შეცვალა თუ არა ეკლესიამ ისრაელი სრულად? ამ კითხვაზე სხვადასხვა ღვთისმეტყველური შეხედულება არსებობს. ერთნი თვლიან, რომ ეკლესია გახდა ახალი, სულიერი ისრაელი. სხვები კი მიიჩნევენ, რომ ღმერთს განსაკუთრებული გეგმა შენარჩუნებული აქვს ეთნიკური ისრაელისთვის მომავალში. თვით პავლე რომაელთა 11-ში ხას უსვამს. ღმერთმა საბოლოოდ არ მიატოვა სხეუნი ხალხი. ის ლაპარაკობს საიდუმლოზე. ისრაელი გაუხელდა ნაწილობრივ ამ დრომდე, სანამ წარმართების სრული რაოდენობა შევა და ასე მთელი ისრაელი გადარჩება. ღვთის ნიჭები და მოწოდება გამოუხმობია. ღვთის აღთქმები აბრაამთან და მამაპაპრებთან არ გაუუქმებია, მაგრამ ხსნა ახლა ღიაა ყველასთვის. არ არის არც იუდეველი, არც ბერძენი, რადგანაც ყველანი ერთნი ხართ ქრისტე იესოში. ხსნა განპირობებულია არა ეროვნებით, არამედ მესიაზე რწმენით. დღეს ვინ არის ღვთის ხალხი? მნიშვნელოვანია განვასხვავოთ ბიბლიური ისრაელი, როგორც შეთანხმების ხალხი და თანამედროვე სახელმწიფო ისრაელი,
1948 წლიდან, რომელიც პოლიტიკური რეალობაა და ყველა წინასწარმატყველების პირდაპირ ასრულებად ვერ ჩაითვლება. ბიბლია მათ ავტომატურად არ აიგივებს. ამავე დროს, წმინდა წერილი გვასწავლის, რომ ღმერთმა სრულად მიატოვა ებრაელი ხალხი. მისი ერთგულება აღთქმების მიმართ რჩება. ბევრი ხედავს წინასწარმატყველებებში, ზაქარია, იეზეკიელი და სხვებში მინიშნება სამომავლოს სულიერ განახლებაზე და ან პირდაპირ აღდგენაზე. გამოცხადების წიგნში იხსენიება 144,000 ყველა ტომიდან ისრაელის ძეთა. ვინ არიან ისინი, ტომების ბუნებრივი წარმომადგენლები თუ ღვთის ხალხის სისრულის სიმბოლო? განმარტებები განსხვავდება, მაგრამ ერთი ცხადია: ღმერთი კვლავ მოქმედებს ისტორიაში. მაშ არის თუ არა ისრაელი ღვთის ხალხი დღეს? პასუხი დიახ ან არა არ არის. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომელ ისრაელზე ვლაპარაკობთ. ხორციელი წარმოშობით, მარტო ეს ხსნისთვის საკმარისი არ არის. რწმენით, ყოველი ვინც ქრისტეს სჯერა, იქნება ებრაელი თუ წარმართი, ხდება ჭეშმარიტი ღვთის ხალხის ნაწილი. წინასწარმატყველების გაგებით, ისტორია ჯერ არ დამთავრებულა და ღვთის ერთგულება აღთქმებისადმი შენარჩუნებულია. ღვთის გეგმა ბევრად ფართოა ეროვნული საზღვრებისაზე. საშიშია უკიდურესობები. შეუძლებელია ვამტკიცოთ ვერც ისრაელის სრული უარყოფა, ვერც სისხლისმიერი ავტომატური უპირატესობა. წმინდა წერილი გვაჩვენებს რთულ სურათს: პასუხისმგებლობა, რწმენა, მადლი და ღვთის ერთგულება. ყველაფრის ცენტრი მესია იესო. მის მეშვეობით დაიდო ახალი შეთანხმება და მის მეშვეობით ყალიბდება ღვთის ხალხი ყველა ერიდან და ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა არ არის თუ არა ისრაელი ღვთის ხალხი დღეს, არამედ ეკუთვნი თუ არა შენ ღვთის ხალხს რწმენის მეშვეობით. ისრაელის ისტორია სარკეა მთელი კაცობრიობისთვის, არჩეულობის, ვარდნის, ღვთის ერთგულების, მადლის და იმედის ისტორია. და დღეს ჩვენ თითეული ვდგავართ იმავე არჩევნის წინაშე: მივიღოთ თუ უარყოთ მესია. სასუფეველი ღია არის ყველასთვის, ებრაელისთვისაც, წარმართისთვისაც, ყველასთვის, ვინც გულწრფელად ეძებს ჭეშმარიტებას.